რატომ დაიწყო თითქმის ერთვიანი სტაბილიზაციის შემდეგ ლარის კურსმა კვლავ ვარდნა, როგორია ეკონომისტებისა და ფინანსისტების პროგნოზები და რას ფიქრობენ ამ საკითხზე პარლამენტის საფინანსო საბუჯეტო კომიტეტში? აი, სწორედ ამ საკითხებში გარკვევა შევეცდები ჩვენი გადაცემის მეორე ბლოკში. ჩვენი სტუმარი კი იქნება ბატონი ნოდარ რებანოიძე, პარლამენტის საბანკო საბუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე, ხოლო მეორე სტუდიიდან ჩვენ ჩაგვერთვებიან ბატონი ზურაბ კუკულაძე, ბანკები და ფინანსების რედაქტორი, და ბატონი ნოდარ ჭიჭინაძე, ახალგაზრდა ფინანსისტთა და ბიზნესმენთა ასოციაციის პრეზიდენტი. მოგესალმებით ბატონებო, პირველ რიგში დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ბატონ ნოდარ, ვიდრე საუბარს დავიწყებდეთ, მე მინდა ტრადიციულად მაყურებელს მოუწოდო აქტიურობისკენ, იაქტიურ მოგწერეთ თქვენი კითხვები და ჩვენმა თავისუფლად დავუსვან თქვენთვის ასრულოს სტუმარს. ბატონო, და ბუნებრივია პირველი კითხვა მიზეზებთან დაკავშირებით. თქვენი ხედვა, თქვენი ასე ვთქვათ შეფასება, რატომ დაიწყო ლარის კურსმა ვარდნა თითქმის ერთვიანი, თუ არ ვცდები, შეიძლება კონკრეტულ ასე ვთქვათ თარიღებში შევცდე, მაგრამ გვახსოვს რაღაც პერიოდი, როდესაც ლარის კურსი დაეცა, შემდეგ ამას მოყვა ერთგვარი პანიკა საზოგადოებაში, შემდეგ დასტაბილურდა და ახლა კვლავ არის შეინიშნება ვარდნა და იგივე ნიშნები პანიკის თუ რაღაც ასე ვთქვათ უცხოში არასასიამოვნო განწყობა ამასთან დაკავშირებით საზოგადოებაში. მიზეზი თქვენი აზრით რაში მდგომარეობს? რა თქმა უნდა, ამას პელაფეს აქვს თავი მიზეზები და ეს მიზეზები არ არის მხოლოდ ერთი მიმართულებით, მაგრამ ჩვენ მთავარია თქვათ რა არის ამის ძირითადი მიზეზი და თქვათ რა არის კიდე ის მიზეზები, რომელიც შედარებით თქვათ უნიშნულო გავლენას ახდენენ ამ პროცესზე. ესე იგი, პირველი ახლა ალბათ არ ვიტყვი სიახლეს, რადგან ამ ნოემბრის შემდგომი მოვლენების შემდეგ ძალიან ხშირად არიხომ ეს თემა და ერთ-ერთ უმთავრეს ფაქტორად მე კვლავ დავასახელებდი ლარის, უპირველესად დოლარის გამყარებას სხვა ვალუტებთან მიმართებაში. ახლა მოგეხსენებათ, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ფედერალური სარეზერვო სისტემის მონეტარული პოლიტიკა, რომელმაც შეცვალა პოლიტიკა მიმართულებით, გამოიწვია დოლარ კურსის გამყარება საერთოდ ყველა ვალუტასთან მიმართებაში, რაც ერთ-ერთი ძირითადი მომენტია სწორედ ამ სავალუტო ცვლილებებისა. ეს არ მომხდარა, რა თქმა უნდა, მხოლოდ ჩვენ ქვეყანაში, ყველა ვალუტასთან მიმართებაში, მათ შორის ევროსთანაც დოლარის გამყარება მოხდა. და ამასთან ახლა ჩვენ რეგიონში, თქვათ, იგივე სომხეთში, იგივე თურქეთში, მე რუსეთზე აღარ ვამბობ, იმიტომ რომ იქ ძალიან სხვა ბევრი მომენტებია. თუმცა როგორც აზერბაიჯანი, ერთადერთი იყო აზერბაიჯანი და აზერბაიჯანში ახლა რა პოლიტიკა გააკეთა ეროვნულმა ბანკმა, ანუ ის რა კუთხით ჩაერია იმაში, რომ თქვათ ეს კურსი არ შეცვლილიყო, ამას ახლა ჩვენ რა თქმა უნდა ამაზე ვერ გავაკეთებთ ანალიზს, იმიტომ ფაქტია, რომ მხოლოდ და მხოლოდ იქ სადაც ხელდახვის აზერბაიჯანის გარდა ეს იყო ერთ-ერთი ძირითადი და ესე იგი მთავარი ფაქტორი. ასევე ვთვლი, რომ ასევე ვალუტის გაუფასურებამ ესე იგი ძირითად პარტნიორ ქვეყნებში მოხდეს, განსაკუთრებით უკრაინა, რუსეთი, საბერძნეთი და ასე შემდეგ, ამან ახლა თავის და მათი ვალუტის გაუფასურება თავისთავად გამოიწვია ექსპორტის შეცვლების ტენდენცია, რაც თავისთავად ყველაფერი ახდენს გავლენას ამასთან დაკავშირებით. ასევე უნდა ვთქვათ, რომ ფულადი გზავნილებთან დაკავშირებით ეს საკმაოდ სერიოზული მადიკლო რაოდენობა 16%-ზე მეტი 16.1%-ით დიკლო ვალუტის შემოსვლამ გარედან, ხოლო ჩვენი და ვალუტის გადინებამ ამ რიცხვმა თითქმის 7%-ს გადააჭარბა, უფრო მეტით აიზადა. რა თქმა უნდა, ახლა ეს ყველაფერი ახდენს გავლენას და ბუნებრივია, ახლა შიდა ფაქტორები რაც იყო, ისევე როგორც ახლა თქვათ ბოლო თვეებში თქვათ ხარჯების საბუჯეტო გაწეული ხარჯები, ბუნებრივია ახლა ამანაც თავის გავლენა მოახდინა, იმიტომ რომ ისევე ახლა ჩვენ გვაქვს ფაქტი, რომ თქვათ იმპორტის შედარებით ნაკლების და ექსპორტის აქ შეცვლება ამ კუთხით, თუმცა ის რომ ახლა იგივე ხარჯმა გამოიწვია იმპორტის გაზდა, რადგან გაშტა თანხა და თავისთავად უკვე იმპორტი გახდა ესე სტიმულირებული ამის შედეგად. ანუ ყველაფერი ეს იყო ძირითადი მიზეზი და ასევე არ შეიძლება არ ვთქვათ, რომ გარკვეულმა პანიკამ
რაც ყველგან და ყველა შემთხვევაში, როდესაც ლარის კურსი სერიოზული ცვლილებებია, სწორედ პანიკის ელემენტი ძალიან სერიოზული ახობეს. ახლა ამარტო ჩვენთვის, არამედ ზოგადად ეს პანიკა გარკვეულ წილად ეს პანიკა იყო და ამ პანიკამაც გარკვეული გავლენა მოახდინა თქვათ ამ პროცესთან დაკავშირებით. Да, ფიქრობ ეს ყველაფერი ახლა ის რაც ახლა პანიკა პანიკა როგორც კი კურსი ახლა იანვარში ესე იგი ეს ცვლილებები წავიდა 4 და 14 იანვარში ახლა ახალი ისა ხო და ახლა ახალი წლის შემდეგი იყო სწორედ იანვარში და ნოემბერი იყო სწორედ ეს პერიოდები იყო როდესაც სარეზერვო სისტემის მონეტარული პოლიტიკის რაღაც ნაბიჯები გადაიდგა ამერიკის ფედერალური სარეზერვო სისტემის მიერ და ეს ამ პერიოდსაც დაემთხვა. ანუ ერთ შემთხვევაში და მეორე შემთხვევაში საგარეო ფაქტორებმა სერიოზული გავლენა მოახდინა. მაგრამ კიდევ მომეხლა, თქვათ პანიკა ამ დროს ყოველთვის დამოშვეს და კარგი იქნებოდა თუკი თქვათ ეს თქვათ ელემენტი შეიძლება ნაკლებად იქნებოდა. პანიკასთან დაკავშირებით ასეთი კითხვაც მინდა დაგისვათ. მე ყოველ შემთხვევაში როცა ამ გადაცემას ვამზადებდი, გავიცანი თქვათ პრესის მასალებს, როგორ რას ფიქრობენ ექსპერტები, რას ფიქრობენ ეკონომისტები, მათ შორის პოლიტოლოგებიც და ასეთ მოსაზრებებსაც წავაწყდი, რომ ეს პანიკა სულაც არ არის ყოველთვის ბუნებრივი შეიძლება და შესაძლოა პანიკას კონკრეტული არ ვიცი პოლიტიკური თუ ეკონომიკური აქტორები შვიდან მიმართულად ვთქვათ უწყობდნენ ხელს თუნდაც არ ვიცი გარკვეული პოლიტიკური თუ სხვა მიზნებით. თქვენ რამდენად გამორიცხავთ ან მიიჩნევთ ამას შესაძლებლად? აა შესაძლებლობა ალბათ ყველაფერი შეიძლება, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში ჩემი აზრით აქ სწორედ ეს იყო, რომ სწორედ ამ გარეშე ფაქტორებმა და სხვა ფაქტორებმა გამოიწვიეს და ბუნებრივია ახლა. ანუ ჩვენ გვახსოვდა, თქვათ, გასული წლის ანალოგიურ პერიოდში ასევე ძალიან მსგავსი პროცესები და ბუნებრივია ახლა ადამიანები აკეთებენ რეაქციებს ამასთან დაკავშირებით. და ეს ახლა ბუნებრივი იყო, მე ნამდვილად ვერ ვიმსჯელებ ახლა. თქვა ახლა ოპონენტი იმის არის, რომ ოპონენტმა არგუმენტები უნდა ეძებოს თქვათ ხელისუფლების თქვათ წვლილზე გარკვეულ თქვათ ნეგატიურ პოზიციას დაკავშირება და ოპონირება არ ნიშნავს, რომ თქვათ ხელს უწყობდე თქვათ პანიკის დათესვას. ოპონირება სხვა, პანიკის დათესვა სხვა. და ამას ბულის კონტროლს მე არ ფიქრობ რომ თქვათ პანიკა გარკვეულწლად დასაგურულია ოპონირების ესეთმა სტილმა, რაც არის, რომ არა იმის კეკულადების მიქცევა რა იყო ძირითადი ფაქტორები ამის, არამედ სხვა კუთხით გადატარა, მაგრამ თქვა თავრობის არასწორმა კურსმა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ აქეთკენ გადატარა, ბუნებრივია ეს ადამიანებში სწორედ იწვევს გარკვეულ შეშფოთებას. მაგრამ კიდევ უფრო ეს გავლენა უფრო მეტად სწორედ ამის იყო, რომ თვითონ ამ სხვაობამ თავისთავად გამოიწვია ადამიანების შეშფოთება და მათი რეაქციაც. მე ვფიქრობ, რომ დროულად მოხდა შემდგომ ეროვნული ბანკიდანაც და მთავრობისგან შესაბამის გაცხადების გაკეთება მე დეკემბერში ასევე ბანკმა როგორც გვახსოვს ორჯერ დოლარი გაყიდა იმისთვის, რომ კი შეთანხმების ეროვნულმა ბანკმა თუ შევადარებ ჩვენ ახლა გასულ 2013 წელში იგივე პროცესების დროს იმ დროს ძალიან დიდი ოდენობით რეზერვები გამოიტანა ეროვნულმა ბანკმა. ამჟამად სულ ორჯერ მოხდა რეზერვების გამოტანა და მათი საერთო ჯამი 80 მილიონს არ აღემატებოდა და საერთო რეზერვების ცვლილება სულ 52 მილიონის ფარგლებში იყო. რასაც ვერ შევადარებთ ისაც მოხდა 2013 წელს. ანუ რამაც ჩვენ რეზერვები თქვათ შეგვიმცირა. ამიტომ ახლა უფრო თქვათ გონირულად მოხდა ამის გაკეთება და ის პოლიტიკა ახლა რაც აქ დღეს აღებული ეროვნულ ბანკს ფიქრობ, რომ საკმაოდ ესე იგი გონირულად იყო გაკეთებული ამ პროცესთან მიმართებაში, იმიტომ რომ ჩვენ სხვა რეზერვებიც გვაქვს. გასაგებია, ძალიან ბევრი კითხვა მაქვს თქვენთან და მე ამ ახლა მინდა მეორე სტუდიაში გადავინაცვლო და ჩვენი სტუმრები ჩავთო ჩვენ საუბარში, შემდეგ დაგებრუნდებით ისევ. ზურაბ, მე მინდა კითხო ჩვენ დაახლოებით ერთი თვის წინ ვისაუბრეთ სწორედ ამ საკითხზე. და მაშინ თქვენ ბრძანეთ, რომ ლარის კურსი დასტაბილურდება სადღაც 85 თუ არ ვცდები, რამდენად სწორად მახსოვს
შეიძლება არასწორად მახსოვს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აღკარად იმაზე დაბალი კურსი იყო ლაპარაკი, ვიდრე დღეს გვაქვს. თქვენ როგორ ფიქრობთ, აი რით არის გამოწვეული უკვე დღეს ეს პროცესი და როგორ ახსნით იმას, რომ ლარის კურსმა კვლავ დაიწყო ვარდნა? გასაგებია, დიდი მადლობა შეკითხვისთვის. შევეცდები ჩემი აზრი მოგახსენოთ ამ საინტერესო და საკმაოდ რთულ კითხვასთან დაკავშირებით. დიახ, მე ჩვენი ჩემი წინასწურობის დროს ამ გადაცემაში ნამდვილად ვთქვი, რომ ლარის კურსის, ასე ვთქვათ, იმდროინდელი და მე ფიქრობ დღევანდელიც ოპტიმალური ზღვარი არის 1.85-დან შეფარდება. მე პირველში დავეთანხმები ლარის გაუფასურების მიზეზებთან დაკავშირებით, როდესაც არის საუბარი, დავეთანხმები ბატონო დავს თავარში, რომ ზოგადად ეროვნული ვალუტების გაუფასურება მსოფლიოს ტენდენციაა და ლარი, ვთქვათ, ჩვენს მეზობელ ქვეყნებთან შედარებით და თუნდაც ევროსთან შედარებით, ევროსთან მიმართებაში დოლარი 12%-ით, ასე ვთქვათ, გამყარდა, ლართან მიმართებაში 10%, შეიძლება 2% არაფერი არ არის, მაგრამ ტენდენცია მთელ მსოფლიოს მასშტაბით ასეა. რაც შეეხება აზერბაიჯანზე იყო საუბარი, აზერბაიჯანში ვერ გაუფასურდებოდა ეროვნული ვალუტა, გამომდინარე იქიდან, რომ იქ არის ფიქსირებული კურსი და ანუ ფიქსირებულ კურსს თავის დადებითი და უარყოფითი მხარეები აქვს, ამაზე საუბარი შეგვიყვანს. ჩემი აზრით, რატომ მოხდა, გარდა იმისა, რომ გამყარდა ზოგადად დოლარი, რატომ მოხდა ლარის გაუფასურება? პირველ რიგში მე ვერ ვხედავ ვერც ერთ მიზეს, რომ რაიმე პასუხისგებლობა დავაკისროს ფინანსთა სამინისტროს. გამომდინარე მარტივი ციფრები და მარტივი ციფრები არის რა, რომ 2014 წლის ბიუჯეტი შემოსავლების ნაწილში 100%-ზე მეტით შესრულდა და ხარჯვით ნაწილში შესრულდა 98%-ით. ანუ მეტი ლარი შევიდა ბიუჯეტში და ნაკლები ლარი გავიდა ბიუჯეტიდან. რაც შეეხება 2015 წლის იანვარს, აქაც დაახლოებით 50 მილიონით მეტი არის შესული ბიუჯეტში და ნაკლები არის დახარჯული. აქედან გამომდინარე ფისკალური პოლიტიკის შედეგი მე ვერანაირად ვერ ვიტყვი. ანუ თქვენს მიზეს ძირითადად ხედავთ საგარეო ფაქტორში და კონკრეტულად ამერიკული დოლარის გამყარებას? თუ შეიძლება, პირველი პრობლემა არის, რა თქმა უნდა, დოლარის გამყარება ზოგადად, თუმცა მე ასევე ვხედავ ეროვნული ბანკის პასუხისმგებლობასაც. აი, ჩვენი პირველი საუბრის შემდეგ დაახლოებით რამდენიმე დღეში უკვე ეროვნულმა ბანკმა მოახდინა ანუ ინტერვენცია ბაზარზე და დავინახეთ, რომ 1.83, 82-ის ფარგლებში იყო მთელი ერთი წლის განმავლობაში. თუმცა შემდეგ უკვე პროცესები განვითარდა ისე, რომ აქ კიდე ბევრი მიზეზია და ორი სიტყვით ვიტყვი თუ შეიძლება, ეს არის განსაკუთრებით ფულადი გზავნილების შემცირება, რასაც პრინციპში ობიექტური რეალობიდან გამომდინარე, იმიტომ რომ რუსეთის ეკონომიკა ძალიან ცუდღეშია და რუსეთში, ასე ვთქვათ, მცხოვრებ ჩვენს თანამემამულეებს ნაკლები საშუალება აქვს, რომ გადმოერიცხოს საქართველოში ლარი. იგივე პრობლემებია უკრაინაში, საიდანაც რთულია თანხის გადმორიცხვა, თანხის მიღება და პროცესები წავიდა ისე, რომ ფულად გზავნილების შემცირების გამო მოხდა ეს ყველაფერი, დააწვა ლარს. და ამ შემთხვევაში ჩემი აზრით მთავარი პასუხისმგებლობა ენიჭება ეროვნულ ბანკს, რომელსაც სწორედ იმიტომ აქვს ეს რეზერვები, რომ დააბალანსოს ეროვნული ვალუტის, ასე ვთქვათ, მდგრადობა და სიმყარე. გასაგებია, რომ ეროვნული ბანკის მთავარი, ასე ვთქვათ, ფუნქცია არის ინფლაციის რეგულირება, მაგრამ ძალიან თუ ესე გაგრძელდა პროცესი და არაპროგნოზირებადი გახდა, ძალიან მალე ჩვენ დავდგებით იმ საფრთხის წინაშე, რომ ინფლაციაც ცოტა რთული დასაჭერი იქნება. ამიტომ ეროვნულ ბანკმა, ჩემი აზრით, პირველ რიგში უნდა იზრუნოს ეროვნული ვალუტის სტაბილიზაციაზე და ამით, ასე ვთქვათ, ანუ პრევენცია მოახდინოს ინფლაციური პროცესების, ასე ვთქვათ, წინააღმდეგ. და რა მოხდა, როგორია ეროვნული ბანკის პოლიტიკა? აქ ორ მომენტს გამოვყოფდი. ერთი მომენტი არის ის, რომ ბოლო ორი წლის განმავლობაში ვალუტით ვაჭრობის შედეგად დაახლოებით 200 მილიონ დოლარზე მეტი არის ეკონომიკიდან ამოღებული და გარდა ამისა, ჩემთვის, ასე ვთქვათ,
ასე ვერ ხსნი რატომ არის ასე დაბალი რეფინანსირების 100% განაკვეთი 4%-ის ფარგლებში ამ მოიხსენებათ ეს რას ნიშნავს რომ რეფინანსირების განაკვეთი როცა დაბალია ანუ მეტი სესხი გაიცემა ეროვნულ ვალუტაში და ეროვნულ ვალუტაში გასული სესხი ნიშნავს იმას რომ ეს ლარი გავიდა ბაზარზე და დააწვა ლარის კურსი ესაამისად ამ შემთხვევაში კომპლექსურად აი საკითხები იყრის თავს ეროვნულ ბანკის კომპეტენციაში. მე არ ვიცი, კიდე ერთი მომენტს ასე ვთქვათ, გამოვყოფ, ჩემ მე პირადად ძალიან ეჭვმეპარება და ასე ვთქვათ, ჩემთვის საეჭოა ის ვითარება, რა პროცესში ხდება ლარის კურსის ფორმირება. ეს ეხება, ვთქვათ, ბანკთა შორის სავალუტო ბაზარი, რაც არის, რომ ვინ რამდენი ივაჭრა რომ კონკრეტულად რომელმა ბანკმა რამდენ ვალუტაზე გააკეთა მოთხოვნა, ეს არსა დარჩანს. ეს პრაქტიკულად შეუძლებელია ამ ინფორმაციის მოძიება. ეს სად უნდა გამოჩნდეს? სად უნდა გამოჩნდეს? ჩემი აზრით, ეს პროცესი უნდა იყოს გამჭვირვალე, რომ ვალუტით ვაჭრობის პროცესი გამჭვირვალეობა. სპეკულაცია რომ გამოერიცხოს, მაგალითად დღეს ლარის კურსი დაეცა 3 პუნქტით, ანუ იყო 95-დან, 1.95-დან და არის 1.98-დან. ანუ ჩემი აზრით, ერთ დღეში არაფერი არ მომხდარა ისეთი ქვეყანაში, რომ ამ ხელაც მომხდარიყო. თუ არ არის აქ სპეკულაციური რაღაცა ინტერესები. ხო თქოს მე ვერ დავამტკიცებ ამას, იმიტომ მაგრამ ვერც გამოურიცხავ. მე როგორც ჟურნალისტი და როგორც ამ სფეროთი დაინტერესებულ ადამიანს აუცილებლად გქონდეს უნდა იმის საშუალება რომ გავეცნო ვინ რომელმა ბანკმა რა ვალუტაზე გააკეთა მოთხოვნა. მოგეხსენებათ რომ ბანკებისთვის ეს არის გარკვეული, ანუ შესაძლებლობა არსებობს, არავის არ ვადანაშაულებ, რომ აი ბოდიშით ჟარგონს ვთქვა, ფული გააკეთონ. იმიტომ რომ თქვა, წარმოიდგინეთ სიტუაცია, ორი კვირის წინ დოლარი ღირდა 1.85 პირობითად, 1.85-ად ნაკლი დოლარს, დღეს ყიდიან 1.98-ად და 2 ლარად. გასაგებია ზურა, ანუ ზოგადად მე ჩემთვის და მე ფიქრობ საზოგადოებისთვის გასაგებია რა მიზეზებს რაზე საუბრობ თქვენ და სამი ძირითადი მიზეზი გამოყავით. გასაგებია ჩემთვის, მე უნდა გადავიდე ჩვენს შემდეგ სტუმარზე, ბატონ ნოდარ, ნოდარ ჭიჭინაძეს მივმართავ. ბატონ ნოდარ, აი როგორ აისახება ეს ცვლილება უშუალოდ თქვენი დაკვირვებით ბიზნესზე საქართველოში? შეინიშნება თუ არა ბიზნესშიც და ეკონომიკურ აქტორებშიც აი ის პანიკის ის ნიშნები, რომლებზეც იყო საუბარი, რომლებზეც ბატონ ნოდარი საუბრობდა და რომლებზეც პრინციპში ყველაფერს საუბრობთ? აისახება თუ არა და თუ აისახება რამდენად ასე ვთქვათ სერიოზულად, რამდენად საგანგაშოდ? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება თქვენს შეკითხვას, რამდენად აისახება ეს ბიზნეს სექტორზე, ბიზნესისთვის მთავარი და მნიშვნელოვანი არის პროგნოზირებადი გარემო და სტაბილური ვალუტა არის ამ პროგნოზირებადი გარემოს მნიშვნელოვანი ნაწილი. რა თქმა უნდა, ბიზნესისთვის მნიშვნელობა აქვს იმას, რამდენად შეიძლება, ანუ რა მონაცემებზე დაყნობი და რა გათვლებზე დაყნობით განახორციელოს თავის საქმიანობა და როდესაც ვალუტის კურსი არის განსაკუთრებით იმ ბიზნესმენებისთვის, რომელთაც შეხება აქვთ უცხოური ვალუტის ყიდვა გაყიდვასთან, აწარმოებენ იმპორტს, ექსპორტს და ასე შემდეგ, მნიშვნელოვანია ეს მომენტი და ჩემი აზრით გარკვეული დაძაბულობის და გაურკვევლობის მომენტს კურსის გასვლის ცვალებადობა უნდა ქმნიდეს. თუმცა ჯერჯერობით ბიზნესის საქმიანობის მაჩვენებლებს თუ გადავხედოთ, რაიმე მნიშვნელოვანი ცვლილება გაუარესების მიმართულებით არ არსებობს, იმიტომ რომ ბოლო მონაცემებით, რასაც საკსტატი გვაწვდის, ჯერჯერობით ბიზნესი საკმაოდ და მისი საქმიანობის მაჩვენებლები საკმაოდ გაუმჯობესებულია. ამდენად შეიძლება მომავალში გარკვეული ცვლილებები ყოველ შემთხვევაში ახალი სტატისტიკა როცა გამოქვეყნება იყოს სახეზე, თუმცა ამ ეტაპისთვის რაიმე მნიშვნელოვან გავარესებას მე პირადად ვერ შემნიშნავ. გასაგებია, მე ისევ დაგიბრუნდებით. ბატონ ნოდარ, რამდენიმე თემა გამოიკვეთა, ზურამ რამდენიმე მიმართულება პროცესში დაგეთანხმოთ ძირითად მიზესთან დაკავშირებით, მაგრამ აი რა შეგვიძლია ვთქვათ აი იმ ორ დანარჩენ საკითხზე? რამდენად თქვენ რამდენად სერიოზულად მიგაჩნიათ ეს საკითხები? პირველი აი ვალუტით ვაჭრობის გამჭვირვალეობის საკითხი და რეფინანსირების განაკვეთი. მე ვფიქრობ ამ საკითხში ყოველ შემთხვევაში საზოგადოება მთლიანად
თუ არ ჩავთვლით კონკრეტულად ფინანსისტების და ეკონომიკურ განათლებით ქონის საზოგადოებას ნაკლებად ერკვევა. ამიტომ ალბათ განსაკუთრებით საინტერესოა რა არის ეს ზოგადად და რამდენად შეუძლია ამან მოახდინოს გავლენა ვალუტის კურსზე. კარგით, ახლა ბატონი ზურა გარდა იმისა, რომ კვალიფიციური ადამიანია, ამ კუთხით ჟურნალისტიც არის და ჟურნალისტისათვის თქვა სპეკულაციური ინტერესის ცნება ცოტა სხვა ჟურნალისტური დატვირთვაც აქვს. ახლა მე არ ვიცი ალბათ ბატონი ზურა, რომელი ბანკი თქვა რა ვალუტებზე აკეთებს ოპერაციას, ამით პირდაპირ შეიძლება თქვა გარკვეული მოსაზრება ჩამოაყალიბა, მაგრამ ზოგადად ახლა გამჭვირვალეობის თვალსაზრისით არ გონია ახლა სპეკულაციური ინტერესი, პირდაპირ სპეკულაციური ინტერესები დაინახო, თუნდაც იმ შემთხვევაში, თუ კი ეს ინფორმაცია თქვა ღია და გამჭვირვალე იქნებოდა. ხოლო რაც შეეხება ახლა კიდევ ერთი შეიძლება ყველაფერზე გამოთქვა, მაგრამ თქვა პირდაპირ ამის სხვა ნამდვილად ძნელია. რაც შეეხება ახლა რეფინანსირების განაკვეთს, დაბალ განაკვეთს, სწორედ უნდა ვთქვათ, რომ ეროვნული ბანკის, ჩემი აზრით, ეროვნული ბანკის პოლიტიკაში ერთი ის რომ ლარის კურსის ხელოვნურ გამყარებაზე მან პოლიტიკა შეცვალა. თქვენ ახლა მოგეხსენებათ, რომ ვთქვათ 2009-ში, აი 2012 წლამდე ძალიან, ესე იგი, მაღალი იყო, ესე იგი, ლარის კურსის ხელოვნური გამყარების, ასე ვთქვათ, მაჩვენებელი. თუ არ ვცდები, 2009 წლის პერიოდისათვის ის 30%-ს კი აჭარბებდა და ასევე, ესე იგი, საერთაშორისო სავალუტო ფონდის 2013 წლის მოხსენების მიხედვით ეს 15%-ამდე იყო, შემდეგ უკვე დღეის მონაცემებით, თუ არ ვცდები, 8%-ის ფარგლებშია. და როგორც იგივე მოხსენებაშია, ესე იგი, მითითებული, ხო, ესე იგი, რეალური, ვთქვათ, გასული კურსის მაჩვენებლის თუ დაახლოებით იგივე აგროეკონომიკური გარემოს ზოგად მიმოხილვაც აქვს, იგივე პარამეტრები სავალუტო ფონდს. რაც შეეხება რეფინანსირების განაკვეთს, დაბალ განაკვეთს, ახლა ვფიქრობ, რომ ეროვნული ბანკი ამ შემთხვევაშიც სწორად იქცევა, რადგან სწორედ ის, რომ აღნიშნული განაკვეთის შეცვლამ, გაზდამ თავისთავად გამოიწვევს თქვათ საპროცედურო განაკვეთების გაზდასაც, რაც რა თქმა უნდა, ვთქვათ, ესე იგი, ბიზნეს აქტივების და სხვა მიმართულებითაც არ იქნებოდა, ასე ვთქვათ, დადებითი მოვლენა. ამიტომ ახლა, რა თქმა უნდა, ყველაფერს აქვს თავის დადებით და თავისი უარყოფითი მხარეები, მაგრამ მე ვერ ვიტყვი, რომ ეროვნული ბანკის პოლიტიკა ამ მიმართულებით, ერთი მიმართულებით, ასეც კიდევ ერთხელ ვიმბობ, რომ ლარის ხელოვნული გამყარების თან დაკავშირებით, რომ არ უწყობს ეს ლარის ხელოვნურ გამყარებას, და მეორე ასევე რეფინანსირების განაკვეთის თქვათ 4%-ზე დაბალ პროცენტზე შეცინება, ვფიქრობ, რომ ეს სწორი პოლიტიკაა და ამ დღევანდელი მომენტის აღსისათვის ალბათ ამ მომენტების ცნება მთლად სწორი არ არის. გასაგებია. თუმცა ნებისმიერ შემთხვევაში საზოგადოებას ალბათ აინტერესებს, რა მოხდება მომავალში, ანუ რაც არ უნდა იყოს მიზეზი, ყველაზე საინტერესო ჩვეულებრივი მოქალაქისთვის იქნება ეს უბრალოდ ადამიანი, რომელსაც ამ თანხის ელემენტარულად ყიდვას ახორციელებს ბაზარში, ელემენტარულად თუ ეს იქნება ბიზნესმენი, რომელიც ყიდულობს უფრო, ასე ვთქვათ, დიდი მასშტაბით ყიდულობს უცხოეთში განსაკუთრებით, ყველა საინტერესებს ერთი რამ, რაზე უნდა გააკეთონ მათ გათვლა, თუნდაც ელემენტარულად ცესკის აღების დროს. რას ველოდებით ჩვენ? ანუ თქვენ ბრძანეთ, რომ ამერიკამ შეცვალა ფინანსური პოლიტიკა, შეერთებულ შტატებმა, შესაბამისად ძირითადი მიზეზი შეიძლება იყოს ეს. მაშინ აი ამ შეცვლილი პოლიტიკის ფონზე რა კურსს უნდა ველოდოთ? ჩვენ უნდა ველოდოთ, რომ ეს კურსი დასტაბილურდება ამ ნიშნულზე, რომელიც დღეს მივიღეთ, უნდა ველოდოთ, რომ დაიწევს დაბლა და მიაღწევს, ასე ვთქვათ, ძველ ნიშნულს, თუნდაც 85-ს, თუ უნდა ველოდოთ, რომ აი მაგალითად ეკონომიკის ექსპერტი, ერთ-ერთი, დემურ გიორხელიძე აცხადებს, რომ ჩვენ უნდა ველოდოთ და ლოგიკურია ლარის კურსმა მიაღწიოს 2.15-ს. ხო, ესე იგი, საერთოდ ესეთი ზუსტი ციფრების დასახელება ამ დროს ჩემს ცოტა ეჭვიცავს ხოლმე, რამდენად სწორი შეიძლება იყოს, იმიტომ რომ ლარის კურსი მითუმეტეს დღევანდელი ეროვნული ბანკის პოლიტიკინა გამომდინარე ალბათ ძალიან ძნელად პროგნოზირებადია, ეს თქვათ 1.95-1.92 იქნება. მაგრამ ის, რომ ეხლა
იმ თქვათ გარკვეულ უარყოფით ტენდენციებთან დაკავშირებით, რაც ну ძირითადად წეგანას თქვი, რომ ну ექსპორტის შემცირება გამოიწვია და ამის ესე იგი უამრავი ესეც საინტერესოა. ოპოზიცია ყოველ შემთხვევაში განსაკუთრებულ აქცენტს აკეთებს ამაზე, რატომ შემცირდა ექსპორტი დაუშვათ იმპორტთან მიმართებაში. იგივე ქვეყნები, რომლებშიც ახადავშოთ არის კონფლიქტები, მათთან ექსპორტი თუ შემცირდა, იქედან იმპორტი ალბათ შემცირებული იყო. აი ეს რა ციფრების ლაბარაკომი, ჯერ ერთი უნდა თქვათ ერთი რამე, რომ ექსპორტის და განსაკუთრებით იყო, როცა შესაბამის საბაზისო შედარებები ხდება, იმ დროს როცა ჩვენ რუსეთის ბაზარი გაიხსნა და იმ დროს განსაკუთრებით დაიღო და როცა უკვე ჩვენ საბაზისო შედარებებს ვაკეთებთ, ეს შედარებები არ არის ფლად რელევანტური, იმიტომ რომ ამ ფაქტორთან დაკავშირებითაც არის და ამასთან უნდა თქვათ ახლა ის მდგომარეობა, რაც არის ჩვენს ძირითად, ასე თქვათ, ძირითად პარტნიორ ქვეყნებში. 14-ე ქვეყნები, ესე იგი ჩვენ ძირითად პარტნიორ ქვეყნებში, სწორედ რომ ესე იგი თავისთავად თქვათ ვალუტის კურსის ასეთი მძიმე ცვლილებებია, ასევე მძიმე მდგომარეობა ეკონომიკაში, რაც თავისთავად იწვევს ექსპორტის შემცირებას, სადაც ძირითად მიზეზი სწორედ აგდევს. აი მაგალითად, როდესაც თავიდან იანვრის დასაწყისში უკვე 4-ში ეს კურსის ცვლილებები წავიდა, ბუნებრივია, ეხლა როცა ზუსტი ინფორმაციები არ იყო, ეხლა უფრო მეტი ინფორმაცია გვაქვს. ზუსტი ინფორმაცია არ იყო, ძალიან რთულია ახლა ამ დროს თქვა ძირითადი მიზეზი დაადგინო, თქვა ესეთი რყევა რახლიანი იქნება, რა დროში იქნება და რატომ ასე, იმიტომ რომ ჩვენ არ ქონდა შესაბამისი მონაცემები ჩვენ ძირითად პარტნიორ ქვეყნებთან დაკავშირებით, რადგან ჩვენ ძალიან მნიშვნელოვნად არის დამოკიდებული არამატო ეკონომიკური მდგომარეობა, არასწორად ეს პარამეტრები სწორედ ჩვენ პარტნიორ ქვეყნებში არსებულ მდგომარეობასთან. მე მაინც ვფიქრობ, რომ გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ბიუჯეტში, ანუ ჩვენ ბიუჯეტის ინფრასტრუქტურული ნაწილი საკმაოდ დიდი, ანუ შიდა ინვესტიციის მოცულობები იზრდება. მხოლოდ ახლა ჩვენ ინფრასტრუქტურის და ტურიზმის მიმართულებით მთელი 200 მილიონზე მეტი დაგვაქვს, ლარზე მეტის დაგვაქვს, აი 2015 წელს თქვა წინა წლებთან შედარებით. და ბუნებრივია, რომ ამ შემთხვევაში ესე იგი სწორედ სტიმულირება უნდა მოხდეს შიგა ინვესტიციების გზით და თქვათ ეს იქნება დადებითი მოვლენა ამ მიმართულებით. ეხლა ის რომ ჩვენ მაგალითად 2013 წელში თქვათ ასეთ პრიორიტეტებზე საქსები მიმართული იყო 900 მილიონ ლარზე ცოტა მეტი, 920 თუ 922 მილიონი, ხოლო 2014 წელს ჩვენ ახლა პრიორიტეტებს მიხედვით არ გვაქვს ინფორმაცია ამ კუთხეში, თუმცა ის 965 მილიონზე, ხოლო 2015-ში უკვე ეს 1.67 მილიონამდე იზრდება. რაც ახლა ჩვენი ეკონომიკის მასშტაბებიდან გამომდინარე, ვთვლი, რომ საკმაოდ მასიური იქნება მდგომარეობის სტაბილიზაციის გამართულებით. და ასევე ისიც, რომ უნდა ვთქვათ, რომ ახლა ბევრს საუბრობენ ხოლმე თვითონ შიდა ვალის მოცულობის გაზრდაზე, ხო? მთლიან ახლა ყველაფერს კიდევ აქვს თავის დადებით, აქვს მეორე უარყოფითი მხარეც. ის რომ ახლა სწორედ ამ პროცესებმა შიდა ვალზე მართალია მეტია თქვათ საპროცესო განაკვეთი, როდესაც იხდი შიგა ვალის პროცესს, თუმცა როცა ასეთი პროცესები ხდება ამ პროცესების დროს, ეს ვალი უფრო იოლი გადასახდელია, ვიდრე შეიძლება საგარეო ვალი, რომელიც საპროცესო განაკვეთი თქვათ შედარებით დაბალია, ვიდრე საშინაო ვალი. ამიტომ ახლა ძალიან ესე იგი ბევრი მომენტებია, რომელზეც შეიძლება ლაბა. მე მომავალ წელს იმპირობებიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ფაქტობრივად, ანუ ინფლაციის თქვათ მაჩვენებელი, ესე საბაზ მაჩვენებელსზე იქნება უკვე ამ წელს განმავლობაში და ასევე ისო თქვენ პლანერ როში გაბოდუცის და 5%-იანი ეს ბოლო პერიოდმაც აჩვენა, ბოლოთვებმაც აჩვენა, რომ ეს ასე იქნება მომავალ წელს. მე მაძლევს იმის დაიმედების საშუალებას, რომ სტაბილიზაცია ამ მიმართულებით, სტაბილიზაციის საფრთხეები არ უნდა შეექმნას. გასაგებია. და რადგან ოპოზიციის არგუმენტები ვახსენეთ, ალბათ ამ კითხვასაც დაგისვამთ. ფულის მასის მოცულობაზე არის ხშირად, ასე ვთქვათ, განცხადებები კეთდება ფულის მასის მოცულობასთან დაკავშირებით. გარდა იმ არგუმენტებისა კიდევ რაზეც უკვე ვისაუბრეთ. კონკრეტულად დღეს ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები აცხადებდნენ, რომ
450 მილიონი ლარით მეტი ფულის მასაა გაშვებული მიმოქცევაში დღეს, არ ვიცი რომელ წელთან შედარებით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი ესეთი განცხადება გაკეთდა. რა დროსთან, კონკრეტულ რა მომენტთან შედარებით არის მეტი ეს 450 მილიონი, არ ვიცი, თუმცა თქვენ რა ინფორმაციას ფლობთ, ალბათ საინტერესოა. არ ვიცი, ახლა მე ამ პარამეტრზე, რა პარამეტრი და საუბრობდნენ ამ საკითხზე, ჩემთვის არ არის ეს. მაგრამ ზოგადად თუ არის ასეთი ფაქტორი, რომ ეს მასა გაზრდილია, ლარის. ზოგადად ახლა ის რომ მაგალითად 2014 წლის ახლა პირველი სამი კვარტლის განმავლობით გასული წლის ანალოგიურ თქვათ პერიოდზე ახლა ჩვენ ბოლო კვარტლის მონაცემები ამ შემთხვევაში არ ქონდა ახლა პირდაპირ თქვათ უცხოური მონაცემების მოცულობა გაზრდილია არ არის შემცირებული და ასევე თუ ესე იგი 952 მილიონი იყო სულ ესე იგი მთელი წლის განმავლობაში 2013-ში და მხოლოდ რაც ახლა ოფიციალურიც გვაქვს ჩვენ ბოლო კვარტლის გარდა 903 მილიონი უკვე პირველ ასე თქვა ცხათვეში იყო. აქედან გამომდინარე ახლა დამატებით ახლა ჩვენ თუ შევადარებთ 2014 წელს, კიდაც დეკემბრის თვეს, კიდა ბოლო კვარტლის გარჯვას 2013 წლის განმავლობაში აშკარაა რომ მთავრობამ ამ შემთხვევაში პოლიტიკა სწორად შეცვალა და ის ესე იგი ძირითადი ძალიან ძიმე დარტყმა რაც გასული 2013 წლის დეკემბრის თვე ვთქვათ მიაყენა ისევე ამ პროცესს ასეთი რამ არედებული იქნა იმიტომ რომ ახლა ნებისმიერ შედარება რო გავაკეთოთ წინა პერიოდთან დაკავშირებით ახლა რო ნახოთ ჩვენ კვარტალი მთლიანად მეოთხე კვარტლის ვთქვათ ოპერატიული მონაცემები და შევადაროთ წელს ოპერატიული მონაცემებს აშკარად ნაკლები ხარჯი იქნა გაწეული აშკარად ახლა ბუნებრივია ის რომ ჩვენი უმთავრესი გამოწვევა მომავალ წელს იქნება სწორედ ის რომ სწორად იქნა ხარჯები გადანაწილებული თუმცა ერთი რამ ვთქვათ ეხლა ის რომ 2014 წელს არ მოხდა ცვლილება ბიუჯეტში ანუ რაც იყო უკვე წინა პერიოდის განმავლობაში თუნდაც ჩვენი ოპონენტების მართველობის დროს ხშირ შემთხვევაში ძალიან ძნელი იყო რელევანტური შედარებები იმიტომ რომ გეგმიური მაჩვენებლები იცვლებოდა ანუ ამ შემთხვევაში კი ბატონო ჩვენ შეგვიძლია სახეზე გვაქვს ვთქვათ არასწორი დაგეგმვა მაგრამ გადახრები რამდენია დაგეგმიდან ყველაფერი ჩანს არა ყველაფერი გამჭვირვალეა სწორედ ჩანს არასწორად აიგეგმა არასწორად არის თქვა დაგვიციფრები ამიტომ მიმან რომ ვთქვათ იგივე კვარტალიდან კვარტალში განდარიშ რომ ბიუჯეტის სრულება არ მოხდა და ყველაფერი რაც გაუჩნდა პრობლემა ამ ბიუჯეტს აღმოჩნდა სახეზე ის რომ გარკვეული უწყებების მიმართულებით ძალიან ბევრი ხარჯი მეოთხე კვარტალს დაეცვა ეს ახლა ბუნებრივია ხო მე შემდეგ 2015 წელს სწორედ ამ მიმართულებითაც უნდა წავიდე სერიოზული მუშაობა რომ სწორედ ისე მოხდეს ხარჯები როგორც არის კვარტალურად განაწილება და შესაბამისად უფრო მეტი საფრთხეები აუცილებლად ამიმართულებთ გასაგებია და მე მაინც პროგნოზების თემით მინდა პროგნოზების მიმართულებით მინდა დავწავიდეთ დასასრულისკენ ჩვენი საუბრის დასასრულისკენ ყველაზე მეტად კიდევ ერთხელ გავიმეორებ ალბათ მიზეზებში გარკვევა ალბათ მაინც უფრო ეკონომისტების და კონკრეტული სპეციალისტების ინტერეს უფრო წარმოადგენს რაც შეეხება საზოგადოებას მთლიანად ზოგადად და თითოეულ მოქალაქეს ალბათ ყველაზე მეტად დაინტერესებს ის თუ რას უნდა ელოდოს იგი, რა უნდა გააკეთოს, რა უნდა მოიმოქმედოს იმისთვის, რომ იყოს დაცული და მინიმუმამდე შეამციროს დაუშვათ თავისი თუნდაც პირადი და მისი ოჯახის დაზარალების საფრთხე ამ პროცესების შედეგად. ზურაბ, მე მინდა შენგან დავიწყო, რას ფიქრობ, როგორ უნდა მოიქცეს საზოგადოება, რა უნდა გავაკეთოთ ამ სიტუაციაში? ჩვენ ამ შემთხვევაში გეკითხები, რა უნდა გავაკეთოთ მოქალაქეებმა? გასაგებია, საინტერესო შეკითხვაა, თუმცა აი ამ შეგვიძლია თუ არა რამე გავაკეთოთ საერთოდ? საზოგადოების წევრს რო ყველანაირი ბერკეტი გამოცლილი გვაქვს ხელიდან რაღაცა სერიოზულ ეკონომიკურ პროცესებში მონაწილეობას, აი ზუსტად აი ამიტომ დავსვი საკითხი ეროვნული ბანკის, ანუ ფულად ეროვნული ვალუტის დადგენის წესთან დაკავშირებით. ჩვენ იმის შესახებ მაინც უნდა შეგვეძლოს კითხვის დასმა, თუ რა განსაზღვრავს რეალურად ეროვნული ბანკის მიერ ლარის, აი რო გამოაცხადებს ეროვნული ბანკი გამოაცხადებს, რომ დღეს იქნება ამდენი კურსი. რატომ არის ამდენი კურსი? გარდა იმისა, რომ რომელი მთლიანად მოთხოვნა იყო ამდენი, მიწოდება იყო ამდენი და მეტი არაფერი არის. ანუ ჩემი აზრით პირველ რიგში ჩვენ უნდა მოვითხოვოთ ის, რომ ეს პროცესი გახდეს გამჭვირვალე. ვინ მოითხოვა?
პირობითად მოითხოვა რომელიმე კონკრეტულმა ბანკმა, მას უნდა კონდეს იმის ვალდებულება, რომ დაასაბუთოს, რატომ მოითხოვე, ან მსგავსი რა. რა შეეხება საზოგადოებას, ალბათ აი ეს კითხვა მაინც დაკავშირებულია პანიკის მომენტებთან, ჩემი აზრით, აი ყველაზე სახიფათო პროცესი ეროვნულ ვალუტის დადგენასთან დაკავშირებით არის პანიკა, იმიტომ რომ ეკონომიკური პროცესები მაინც მართვადია, გამომდინარე იქიდან, რომ ამიტომ არსებობს სახელმწიფო, რომ მართოს ეს პროცესები. მაგრამ პანიკის მართვა არის ძალიან რთული და სამწუხაროდ პანიკის მართვა პრინციპში შესაძლებელია, მაგრამ შესაძლებელია ასე ვთქვათ ნეგატიური კუთხით თუ შევხედავთ, გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან მარტივია ელემენტარად ნებისმიერი უპასუხისგებლო განცხადებით, რაც ლარის კურსთან დაკავშირებით ბოროტოების განმავლობაში ძალიან ბევრი მომისმენია, თუნდაც თქვენ ახსენეთ 450 მილიონით მეტი ფულის მასა არისო, აი საიდან არის, როგორ არის, რატო არის, მარტო ის ხო არის საკმარისი, რომ გამოვიდეს დამაჯერებელი სახით ადამიანი, ჩვენ ჟურნალისტებმაც საზოგადოებამაც უნდა დავუსვათ კითხვა, აი რას მე ლაპარაკები, რა 450 მილიონი. ანუ ჩემი აზრით მიდგომა საზოგადოების ასე ვთქვათ აზრის შემქმნელი ანალიტიკოსების მხრიდან უნდა იყოს გაცილებით მეტად პასუხისმგებლიანი და პირდაპირ ვიტყვი, რომ ხშირ შემთხვევაში მე ვხედავ გარკვეული ექსპერტების, ანალიტიკოსების მოტივაციას, რომ ტელევიზორში გამოჩნდეს და რაღაცა რუსთავიოზე მოიპოვოს სამწუთიანი ეთერი, მაგის გამო პრობლემას უქმნია რეალურად, იმიტომ რომ პანიკა არის ერთ-ერთი მთავარი განმაპირობებელი ეროვნული ვალუტის და საერთოდ ზოგადად ვალუტების დგენისას. ხშირად პანიკას სპეციალისტებს იწვევენ, როდესაც აი სპეკულაციური მომენტების გამოწვევა უნდათ, რომ რაცა ამით მე იხეირონ მაგალითად როგორც თავეზოზე ჯორჯ სოროსმა იშოვა ფული. ანუ ესეთი მომენტები უნდა გამორიცხოთ. რა შეეხება, რა უნდა გააკეთო საზოგადოება? საზოგადოება უნდა დაიჭიროს საკმაოდ წვავე პოზიცია, რომ აი რაღაც ნაბიჯები გააკეთეთ. მე პირდაპირ ვამბობ, რომ ნაბიჯები, რა შეეხება ფინანსთა სამინისტროს მხრიდან, რაც არის გადასადგმელი, ვერ გადაიდგება ელემენტარულად გამომდინარე იქიდან, რომ ფინანსთა სამინისტროს აქვს ბიუჯეტის ხარჯვის მოვალეობა, დახარჯოს ისე როგორც არის. დანარჩენი ექსპორტს, ეხლა იყოს საუბარი ექსპორტის შემცირებასთან დაკავშირებით, ექსპორტის ნაწილში ყველაზე დიდი კლება არის რეექსპორტის ნაწილში. რეექსპორტი ანუ ძალიან მარტივი თემა არის, რომ ჩვენთან ასე ვთქვათ ექსპორტი პირველ ადგილზე იყო მეორე ადგილამდე, რომელიც ძირითადად გადიოდა აზერბაიჯანში. აზერბაიჯანმა აკრძალა რაღაცა დაბალი სტანდარტის მანქანების მიყვანა და ეს ნაწილი პრაქტიკულად რა განახევდა. და ამის გააზრება არის საჭირო, როდესაც ვიღაცას ვაბრალებთ, რომ აი შენი ბრალია და თიც უქნევთ, რომ რაღაცა გამოვიდეს და ანუ სულ რა სამწუხაროდ ცოტად რო გრჩება, ამიტომ აი დასკვნა გავაკეთოთ, აი თქვენ პირდაპირ რას ურჩევთ საზოგადოებას თავშე იმისთვის, რომ თითოეულ მოქალაქე რაც შეიძლება ნაკლებად დაზარალდეს ან საერთოდ დაზარალდეს, თუ არის შესაძლებელი ეს. ეს რთული საკითხია. მე ურჩევს, ანუ არაუკეთ პანიკას, რასე გავიგე. არ აყვნენ უპასუხისგებლო პოლიტიკურ განცხადებებს მეტნაკლებად და გადაწყვეტილებები მიიღონ კონკრეტული, ანუ საკუთარი ინტერესების მიმართ და არა აჟიტირებული რაღაცა ტელევიზორიდან და რა ქვია, უპასუხისგებლო პოლიტიკური განცხადებებს ნაკლებად დაუჯერონ და ანუ არ გაყიდონ ლარი, იმიტომ რომ რაღაცა ვიღაცამ ასე თქვა. გასაგებია. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ბატონ ნოდარ, ნოდარ ჭიჭინაძეს მიმართავ. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა შეგვიძლია გავაკეთოთ ჩვენ საზოგადოებამ, რა უნდა გავაკეთოთ, რა შეგვიძლია გავაკეთოთ და რას უნდა ველოდოთ მომავალში? კი ბატონო, მე მაქვს ჩემი აზრი ამასთან დაკავშირებით, ძალიან რთულია და ჩემი მხრიდან და მიმაჩნია, რომ ყველა მხრიდან უპასუხისგებლობა იქნება იმის გაცხადება, თუ რა მოვა ლარის კურს ხვალანზე, იმიტომ რომ დღეს საქართველოში ლარის კურსი არ შეესაბამება ეკონომიკაში მიმდინარე მოვლენებს. კი დაუშვათ სავაჭრო ბალანსში ქონდა გარღვევა, დეფიციტი გაიზარდა, შემცირდა ფულადი გზავნილები, თუმცა სხვა წყაროებიდან, მათ შორის ინვესტიციები, მათ შორის საგარეო კრედიტების შემოდინება, ასევე სხვადასხვა წყაროებიდან მოხდა დაბალანსება, ანუ უცხოური ვალუტის შემოდინების კუთხით ქვეყანაში მნიშვნელოვანი ჩავარდნა არ მომხდარა, რასაც შეეძლო გაეუფასურებინა ლარი იმ დოზით, რა დოზითაც გაუფასურდა. ზურამ აქ ახსენა და მეც აბსოლუტურად ვეთანხმები, რომ ლარის კურსის დადგენის მექანიზმი არის აბსოლუტურად მახინჯი, ვინაიდან იგი არ შეესაბამება ეკონომიკაში მიმდინარე
პროცესებს. 2008 წელს საგადასახდელო ბალანსის დეფიციტი იყო დაახლოებით 3 მილიარდი დოლარი და ლარის კურსი იყო 1.5. 2013 წელს ეს იყო დეფიციტი შემცირებული იყო 3ჯერ და უფრო მეტად და ლარის კურსი იყო 1.75. ანუ არანაირი კავშირი ლარის კურსსა და ეკონომიკაში მიმდინარე პროცესებს შორის არ არის და სანამ ლარის კურსი დგინდება იმ მეთოდით, რასაც გულისხმობს ბანკთა შორის ბაზარზე მხოლოდ ბანკების მიერ განსაზღვრა და არა და მასში მონაწილეობის უფლება არ აქვს სხვა ეკონომიკურ აგენტებს, ასეთ პირობებში ლარის კურსის პროგნოზირება არის პრაქტიკულად შეუძლებელი. და ბოლოს კიდევ დავამატებდი, რომ პანიკასთან დაკავშირებით ტერმინი არ აყვეთ პანიკას, ყველაზე მეტად იწვევს ხოლმე პანიკას. ამდენად მე მოუწოდებდი საზოგადოებას, რომ არ აყვნენ უპასუხისგებლო განცხადებას, წინა ანუ და პანიკასთან დაკავშირებით ბუნებრივია არანაირ მოწოდებას არ ვაპირებ და არც იმ უპასუხისგებლო განცხადებას გავაკეთებდი, რომ აი მაგალითად ხვალ ყველაფერი კარგად იქნება, ან ხვალ ყველაფერი ცუდად იქნება. ხვალ იქნება ყველაფერი ისე, როგორც გადაწყვეტენ კომერციული ბანკები შიდა ბაზარზე, რომელზე დაკვირვების უფლებაც კი არავის არ აქვს. ამერიკაში ფიზიკურ პირს, თითოეულ ფიზიკურ პირს შეუძლია ჩაერიოს სავალუტო ბაზარზე და იყიდოს და გაყიდოს ვალუტა. საქართველოში მხოლოდ ბანკები განსაზღვრავენ, საბანკო კარტელი განსაზღვრავს ვალუტის კურსს და ასეთი კურსი არ არის საბაზრო კურსი. ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ, რომ საქართველოში არის მსურავი კურსი. მე ჩემი პირადი აზრით, ეს არ არის მსურავი კურსი, ეს არ არის საბაზრო კურსი. ეს არის მახინჯი სისტემი. ანუ თქვენი პოზიცია მდგომარეობს იმაში, რომ საზოგადოებამ უნდა მოითხოვოს კურსის სხვა მეთოდით და უფრო ღია გამჭვირვალე, ასე ვთქვათ, წესით განსაზღვრა. მე საზოგადოებას ვერ მოვთხოვთ, რომ ისინი გამოვიდნენ კონკრეტული მოთხოვნით და აი ასეთი ძალიან ვიწრო ფინანსურ და ეკონომიკურ საკითხებზე დაიწყონ მოთხოვნები მთავრობის მიმართ, ხელისუფლების მიმართ. ეს თავად პარლამენტის აზროვნებაა, მთავრობის აზროვნებაა, რომ დღეს თუნდაც იმპორტიორებს, ექსპორტიორებს მიეცეთ ბაზარზე ჩარევის უფლება. გასაგებია, ბატონო და სამწუხარო ძალიან ცოტა დრო გჭირდება. მე ვფიქრობ თქვენი მოსაზრება საზოგადოებისთვის, ბატონო და ისთვის ჩემთვის გასაგებია. მე ძალიან ცოტა დრო გჭირდება, ამიტომ მე უნდა გადმოვინაცვლო ჩვენს მთავარ სტუდიაში. ბატონო და პირველ რიგში ალბათ გააკეთებთ კომენტარს იმ კომენტარებზე, რაც მოვისმინეთ ჩვენ და შემდეგ უკვე მინდა თქვენ როგორც ხელისუფლების წარმომადგენელს, როგორც პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილეს და უბრალოდ როგორც ამ საკითხებში გათვითცნობიერებულ სპეციალისტს კითხოთ, რას ველოდოთ ჩვენ, როგორ მოვიქცეთ ასეთ სიტუაციაში, თქვენ რას ურჩევდით საზოგადოებას? პირველი რაც ჩვენი ყველას ასე ვთქვათ საერთო მთავარი მიმართულება, საერთო აზრი გვაქვს იმაში, რომ პანიკასთან დაკავშირებით ახლა ასე ვთქვათ მატონმაზურობა პანიკის მართვა არ არის მარტივიო, ვთქვათ თულიო და სწორედ ამ ელემენტის გამორიცხვა ახლა ყველასგან, ყველა ადამიანისგან, ნებისმიერ ისეთი ადამიანებისგან, რომლებიც ფის და ვთქვათ აზრი მნიშვნელოვანი ამეთქლებს, ძალიან დიდი ვთქვათ სიფრთხილეა დაჭირო. ზოგადად ახლა ის თქვათ სავალუტო კურსის დადგენის მექანიზმებთან დაკავშირებით, მე ამაზე ახლა არაფერს არ ვიტყვი. ახლა თუ რაიმე საინტერესო წინადადება ამისთან და საკანონმდებლო ინიციატივა შეიძლება ამ კუთხით, ან და ზოგადად მოსაზრებები ყველაფერი ღია ამასთან დაკავშირებით. ახლა ბატონო მაზურობ, ახლა მე მაგალითად ვერ ვიგებ ახლა მაგალითად თქვათ ბანკმა, რომელიმე კომერციულმა ბანკმა ვისა უნდა დაუსაბუთოს, რა მოითხოვოს, ანუ რა მოცულობა მოითხოვოს. დასაბუთება მანდა როგორ უნდა დაავალო ესო თქვენმა დასაბუთება მოითხოვოს იმ რაოდენობისა და რაოდენობითაც თქვათ ის აყიდულობს აყიდის თქვათ ეს მე ვფიქრობ უკვე ძალიან სპეციფიური დისკუსია, ამიტომ და საზოგადოების დიდი ნაწილი შეიძლება მე ვეთახმები ბატონო და სიმას რომ ლარის კურსი დღესდღეობით არ შეესაბამება თქვათ არსებულ რეალობას. ჩვენ უფრო მეტად ახლა ძირითადი აქცენტი უნდა გადავიტანოთ იმაზე, რომ ჩვენ საკმაოდ თამამი ბიუჯეტი დადო ფარუბამ 2015 წლისათვის, საკმაოდ სერიოზულად არის ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის მდგომარეობა გამომდინარე თქვათ გაზრდილი შემოსავლების ნაწილშიც, ასევე გადასახდელების ნაწილშიც და სწორედ რომ აქ ჩვენ ამ ბიუჯეტის ხარჯვამ და იმ პროცესებმა, რაც ჩვენ თუნდაც ამ წელში რაღაც გარკვეული შეცდომები იყო, ამას უნდა მივაქციოთ ყურადღება ყველანაირად იმას, რომ ესე იგი თქვათ ამ მიმართულებით რაიმე სერიოზული წაფრთხილება არ ქონდეს და ისიმე სრული გარანტია და იმედი მაქვს ამის, რომ არ იქნება. კიდევ ამბობ, რომ ის რომ თქვა იმ ფონზე, როდესაც თქვა
შიგა ინვესტირებებს დახდება და ძალიან ბევრი სხვა მიმართულებით. Ფიქრობ, რომ ჩვენ 2015 წელი შედარებით დამაიმედებელი და კარგი წელი უნდა გამოვიდეს ყველა თვალსაზრისით. ეხლა ალბათ ასევე დავითახმები ბატონებს, რომ ალბათ არასერიოზულია ხო ჩვენ ვთქვათ ზუსტი პროგნოზები გამოვთქვათ თუნდაც იგივე კურსთან დაკავშირებით, მაგრამ კიდევ არსებული რეალობა, არსებული მდგომარეობა მიუხედავად თავისი ვთქვათ ნეგატიური გავლენებისა, რაც ხდება ვთქვათ ისევე ვთქვათ მეზობელ ქვეყნებში და სხვადასხვა მიმართულებებით, ჩვენ მაინც გვაძლევს იმის საფუძველს, რომ ვთქვათ ამ კუთხით დიდი მღელვარებით არ უნდა ველოდოთ შემდეგ პერიოდს. Да, ბოლო კითხვა ფაქტიურად კიდევ ერთი საკითხი, რაც ხშირად პირდაპირ უკავშირდება ვალუტის კურსს და განსაკუთრებით როდესაც კურსი ვარდნას იწყებს, მოსახლეობას აქვს ასეთი განცდა, რომ ამას აუცილებლად უნდა მოყვეს ფასების ზრდაც. პირველ რიგში თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად არის ეს ორი საკითხი პირდაპირ ერთმანეთთან აპრიორი დაკავშირებული, იმიტომ რომ ამ მოსახლეობასაც რომ ინფორმაცია მივაწოდოთ, აი ვთქვათ ელემენტარული ფინანსური საკითხების შესახებ და შემდეგ უკვე რამდენად ელოდებით რომ შეიძლება საქართველოში ასეთი მოხდეს თუ კურსი ასე ვთქვათ არ შეჩერდა თუნდაც ღევანდელ ნიშნულზე. ხო, მე ასეთ რამის არ ველოდები. თქვენ ახლა მოგეხსენებათ წინა 2013 წელს ჩვენ არათუ ინფლაცია რამ დეფლაცია იყო რა ქვეყანაში. ისო მეხლა 2015 წლის მომავალი საპროგნოზო პარამეტრების მიხედვით ჩვენ პირიქით საბაზო მაჩვენებელზე უნდა გავიდეს, რაც ბუნებრივია არ უნდა გამოიწვიოს შესაბამისად და იმ მნიშვნელოვანიც და თქვათ იგივე მიმართულებით და რაღაცა თქვათ გონიერულ ფარგლებში, იგივე 3% ფარგლებში ამიტომ თქვათ აღებული თქვათ გარკვეული ინფლაციურის და ეკონომიკისთვის წამახალისებელიც კია, ანუ თქვათ იმ გონიერულ მასშტაბში რა მასშტაბითაც იქნება. ამიტომ აქაც არ ფიქრობ მე რომ აქ რაიმე სერიოზული რაიმე მღელვარების საფუძველი უნდა ქონდეს. ამიტომ ფიქრობ, რომ პირიქით 2015 წელს სწორედ ვამბრო ინფლაციური მაჩვენებელი შედარებით დაიწევს დაბლა, ვიდრე იყო თქვა წინა ორი წლის განმავლობაში. გასაგებია და ბოლო კითხვა, თქვენ ბრძანეთ რომ პროგნოზის გაკეთება ძნელია, პროგნოზის გაკეთება არასერიოზული იქნება ამ წუთისთვის, ზუსტი პროგნოზის გულისხმობ. იგივეს ამბობენ, ანუ გამოდის რომ მე ამ შემთხვევაში ვიტყვი ჩვეულებრივი მოქალაქის პოზიციიდან, გამოდის რომ ესე იგი ექსპერტები ერთ მხრივ, მეორე მხრივ ანალიტიკოსები და უკვე ხელისუფლებაც ამბობს რომ პროგნოზის გაკეთება ძნელია, ფაქტორად შეუძლებელია. ანუ რა როგორ უნდა ვივარაუდოთ, რის საფუძველზე უნდა ვივარაუდოთ ჩვენ რა ნება ხვალ, ან შეიძლება თუ არა რამე კური ვარაუდი გავაკეთოთ. მე პროგნოზის გაკეთებაში ვიგულისხმის რომ თქვათ ასეთი ზუსტი პარამეტრი რომ თქვა ახლა იქნება თქვათ 2.7, ანუ იქნება ეს ისე საუბარი. ზუსტიც რომ კონდა ლაბა აქვს საუბარი და მე კიდევ ერთხელ არსებული მდგომარეობა ისაც რა ჩვენ დღეს არსებული მდგომარეობა ყველა ასპექტ ათვალისწინებით არ გვაძლევს ჩვენ იმის საფუძველს რომ ვთქვათ აქ რაიმე სერიოზული ჩავარდნას ქონდეს ამ მიმართულებით ადგილი. იმიტომ რომ მართლაც ისომ რაც ბატონმა დაარმა თქვა რომ ლარის კურსი დღევანდელი არ შეესაბამება დღევანდელ რეალობას, სწორედ ეს გვაქვს ჩვენ რაღაც ნაბიჯები გადასადგმელი არის სწორედ ის. მე ხო ველოდები ხო სხვადასხვა ისაც მოხდა ახლა 4-დან 4 იანვრიდან და 14 იანვრის საქვეშუალეთ სადაც იყო უფრო გარკვეული უფრო სერიოზული. მე პირიქით ველოდები ამის ისე დასტაბილიზებას ისე ის პაციენტები რაც მოხდა ცოციატოების განმავლობაში, იმიტომ რომ მაინც ესეთი პერიოდია რომ სტაბილიზაცია უფრო თქვა თვის ბოლოდან მოდის ხოლმე და იმედი მაქვს რომ ასეც იქნება. გასაგებია ჩვენც იმედი ვიქონიოთ. მე მინდა კიდევ ერთხელ მადლობა გადაგიხადოთ მობრძანებისთვის, საინტერესო